ეს ერთ-ერთი უძველესი არაქრისტიანული ტაძრის საძირკველია. ზუსტად რომელი რელიგიის მიმდევრებს ეკუთვნოდათ ეს უნიკალური შენობა, დღემდე მეცნიერების გამოცანად რჩება. ეს საქართველოში აღმოჩენილი ყველაზე ძველი ქრისტიანული ეკლესიის ნაშთებია. ეს კი ქართული დამწერლობის ერთ-ერთი უძველესი ნიმუშებია. დავითსა და კამათის საგანი მისი შექმნის თარიღია. მეცნიერთა ნაწილის აზრით, ნიმუშები წინა ქრისტიანულ ხანას მიეკუთვნება, რაც ამტკიცებს, რომ ნამდვილად ქრისტიანობამდე შეიქმნა. სამივე აღმოჩენა კახეთში არსებულ უძველეს ქალაქს უკავშირდება, რომელიც საქართველოს რუქიდან 1200 წლის წინ გაქრა. მისი ხელახალი ისტორია კი ასე უცნაურად დაიწყო. 1984 წლის ზაფხულში სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების შესრულებისას ტრაქტორისტი ერთი გორის გაწმენდისას შემთხვევით ძველი კედლების ნაშთებს გადააწყდა. მე მანქანე ვერაფრით წარმოიდგენდა, რომ მან არც მეტი, არც ნაკლები უძველესი ქალაქი ნეკრესი აღმოაჩინა. არა და კახეთის არქეოლოგიური ექსპედიცია ამ ნაქალაქარს უკვე დიდი ხანია ეძებდა. ნეკრესი ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში ქართლის მეფე ფარნაჯომმა ააშენა. ხოლო ახალი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში არაბმა სარდალმა მურვანყრუმ მის არსებობას წერტილი დაუსვა. პირველივე აღმოჩენებმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. თითოეული ძეგლის გათხრისას მეცნიერებში დავა, კამათი და უთანხმოება ახლაც არ წყდება. აქ კითხვები და გამოცანები უფრო მეტია ვიდრე პასუხები. აქ მიწის ქვეშ 1000 წლის ისტორიაა დამარხული. ნეკრესი 50 მეტრის სიგრძის და 50 მეტრის სიგანის შენობა ლაბირინთებით იყო დაქცელილი. 4 აფსიდი გარეთ იყურებოდა. ლაბირინთის ცენტრში მდებარე ოთახში არქეოლოგებმა ცეცხლის კვალს მიაგნეს. ჩანდა, რომ აქ მრავალი წლის განმავლობაში ცეცხლი ჩაუქრობლად ენთო. ის ტაძარი აღმოჩნდა, მაგრამ ვინ ლოცულობდა ამ ტაძარში? რა რიტუალები სრულდებოდა? ან ვინ იყო მისი მრევლი? აი რაზე უნდა ეპასუხათ მეცნიერებს. პირველი რაც მეცნიერებმა დაადგინეს, ეს ტაძრის დანგრევის თარიღი იყო. ის მე-4 საუკუნეში ქრისტიანებმა გაანადგურეს. მაგრამ ვისი ტაძარი დაანგრიეს ქრისტიანებმა? გათხრებისას არქეოლოგებმა რამდენიმე ნივთს მიაგნეს. ბრინჯაოს კეპლებს, პატარა ჩანგალსა და მომრგვალებულ ლითონს, რომელსაც ორივე მხრიდან კავი ჰქონდა. შენობის ცენტრში ცეცხლის კვალი იმაზეც მიუთითებდა, რომ ტაძარი ცეცხლთაყვანის მცემლებს ეკუთვნოდათ. მაგრამ რა კავშირი ჰქონდათ ქართველებს ზოროასტრიზმთან? აღმოჩნდა, რომ კავშირი საკმაოდ დიდია. ის სპარსეთიდან ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნეში შემოვიდა საქართველოში. მან იმდენად ძლიერად მოიკიდა ფეხი, რომ უკვე ახალი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში, როდესაც ის ისლამმა თითქმის მთლიანად განდევნა თვით სპარსეთიდან, ხოლო საქართველოში ქრისტიანობამ გაიმარჯვა, თბილისში ცეცხლის ტაძარი, იგივე ათეშგა, ისევ მოქმედებდა და ადამიანები აქ სალოცავად ისევ დადიოდნენ. პროფესორმა გურამ ყიფიანმა დეტალურად შეისწავლა ათეშგა და მისი პირვანდელი სახე აღადგინა. მაზდიანობა ქართულ ელიტაში გავრცელებულია? ვერ გეტყვით, მირიანი ხომ წარმართია და არა ზოროასტრელი. ეხლა წარმართს ზოროასტრელს არ ნიშნავს ჩვენ მე? არა. ზოროასტრიზმი დასწრებდა ციგნიერი რელიგიაა და საფუძველს ძალიან ბევრი მიმართულებით უდებს კიდევაც ქრისტიანობას. გაიხსენეთ, ღვთისმშობლას პირველად ზოროასტრელები მიესალმნენ, მოგვიანებით. ქრისტიანობამდე რელიგიის მიმართ ადამიანთა დამოკიდებულება განსხვავებული იყო. ერთი ღმერთის რწმენა მეორე ღმერთის არსებობას არ გამორიცხავდა. ამიტომ უამრავი ღმერთები კონფლიქტის გარეშე არსებობდნენ ერთ სივრცეში. ქართლის სამეფოში ქრისტიანობამდე ყველაზე მეტად სწორედ ზოროასტრიული მოძღვრება იყო ფეხმოკიდებული. ეს ელიტარული წრეების რელიგია იყო. მოძღვრება სამყაროს 4 ელემენტს აღიარებს: ჰაერს, წყალს, მიწასა და ცეცხლს. მიცვალებულებს ზოროასტრიელები არ მარხავდნენ. ის უნდა გახსნილიყო, ხოლო ძვლები სარკოფაგში უნდა შეენახათ. აი ნეკრესში აღმოჩენილი ასეთი სამარხი. აქ მიცვალებულების ძვლებს ინახავდნენ. ნეკრესში აღმოჩენილი საკულტო ნივთებით ზოროასტრიულია, მაგრამ ტაძარი თავისი აგებულებით ზოროასტრიული არაა. მსგავსი ნაგებობა სამყაროში აღმოჩენილი არსადაა. გურამ ყიფიანი მიიჩნევს, რომ ნაგებობა მანიქეურია. მანიქეველებს ეჯერათ, რომ ღმერთი ერთია. უბრალოდ მას სხვადასხვა დასახელება აქვს: ქრისტე, ბუდა, ზოროასტრი, ანუ ზარათუსტრა და სხვაც.
ყიფიანმა ტაძრის სავარაუდო რეკონსტრუქცია მოახდინა. თუმცა გამოცანები ტაძრის შესახებ ჯერ არ დამთავრებულა. ის კიდევ უფრო დიდ საიდუმლოს ინახავს. 2004 წელს ტაძრის შესწავლის მიზნით სოფლიოში ასტრონომიის ისტორიის ყველაზე ცნობილი მკვლევარი, ბრიტანელი პროფესორი კლაივ რაგლსი ჩამოვიდა. კომპიუტერული პროგრამით პირველი საუკუნეების საქართველოს ცის მოდელი გაკეთდა. ექსპერიმენტმა არქეოასტრონომების ეჭვი დაადასტურა. ის რიტუალურ ნაგებობასთან ერთად ციურ სხეულებზე დაკვირვებისთვის აგებული ტაძარი აღმოჩნდა. შენობა ლანდშაფტში ისეა ჩასმული და აგებული, რომ 22 დეკემბერს, როდესაც წლის განმავლობაში დღე ყველაზე პატარაა, ამომავალი მზის პირველი სხივი სამხრეთ-აღმოსავლეთის აფსიდას ანათებდა. ამით რის თქმა უნდათ მათ, ვინც აი ამ ტაძარს აშენებდა. ეს იყო დროის მარკერი, დროის ფიქსატორი. იცოდნენ, რომ ამ დღის, როცა მზე ამოვა და პირდაპირ შევა მისი შუქი შევა იმ აფსიდაში, იმის მერე იწყება დღის მომატება, მოდის ასე ვთქვათ, უფრო ცივი სეზონი და მალე-მალე გახდება საჭირო, რომ იფიქრონ უკვე ახალ მოსავლის დათესვის ასე ვთქვათ პროცესზე და ასე შემდეგ. ანუ წელიწადში ერთხელ და შეიძლება ორჯერ კიდევაც იზომებოდა დრო იყო გაშლილი ვთქვათ რაღაც ნაწილებად და როგორც იგივე Stonehenge-ის შემთხვევაში, იგივე სხვა ასეთი არქეოასტრონომიული მონუმენტების შემთხვევაში იზომებოდა პირველ ყოვლისა დროის ვთქვათ ნაწილები. არქეოასტრონომებმა შენობას მზის ტაძარი უწოდეს. რა რიტუალი სრულდებოდა 22 დეკემბერს ტაძარში, უკვე აღარავინ იცის. ამავე დროს ნაქალაქ არის გათხრისას არქეოლოგებმა კიდევ ერთ უცნაურობას მიაქციეს ყურადღება. გათხრებისას აქ კრემაციის ურნები აღმოჩნდა, სადაც ადამიანის ფერფლის ნაშთები ჯერ კიდევ შემორჩენილიყო. მიცვალებულის კრემაცია კი არც ქრისტიანულ და არც ზოროასტრიულ მოძღვრებას არ ეკუთვნის. მაგრამ რა დანიშნულებაც არ უნდა ჰქონოდა ტაძარს, ის მეოთხე საუკუნეში ქრისტიანმა მორწმუნეებმა დაანგრიეს. რელიგიური ომი, რომელიც საქართველოში გაიმართა, ნეკრესში კარგად ჩანს. ნეკრესი იმ დროისათვის სამეფო ქალაქი იყო. თელს ქართლში ერთ-ერთი საუკეთესო და განვითარებული. მაგრამ აქ კიდევ ერთი გამოცანაა. დანგრეული ტაძრის ადგილზე ქრისტიანული ეკლესიის ნაცვლად სასახლე აუშენებიათ. არადა როგორც წესი გამარჯვებული რელიგია ტრიუმფის მიზნით, სწორედ დამარცხებული სარწმუნოების ნაშთებზე აგებდა სალოცავს. ნეკრესში ქრისტიანული სალოცავი ჯერ კიდევ მეოთხე საუკუნეში ააშენეს, მაგრამ ცოტა მოშორებით. ეს ბაზილიკა საქართველოში ყველაზე ძველია. ის მეხუთე საუკუნეში მიწის რომ დაანგრია. გათხრების დროს აქ უნიკალური ნივთები აღმოჩნდა. კიდევ ერთი დიდი გამოცანა, რომელიც ნეკრესის ნაქალაქარს ეკუთვნის, აქ აღმოჩენილი უძველესი დამწერლობის ნიმუშებია. ის საფლავის ქვებზეა მოკვეთილი, რომელიც ძველი მარნის გათხრისას აღმოჩნდა. მარანში რამდენიმე ისტორიული ფენაა, რომელიც წინა ქრისტიანულ ეპოქამდე დადის. მაგრამ ზუსტად რომელ ფენას ეკუთვნის ნაპოვნი წარწერები. მარანის აშენების დროს საფლავები უკვე გაუქმებული იყო და ქვების მხოლოდ სამშენებლო დანიშნულებით გამოიყენეს. პროფესორმა ლევან ჭილაშვილმა, რომელიც ნეკრესის ექსპედიციას თითქმის 20 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა, განაცხადა, რომ ეს ნიმუშები ქრისტიანობამდე პერიოდისაა. დღეს მეცნიერების აზრი ორადაა გაყოფილი. საქართველოში საბოლოოდ ქრისტიანობა მიმძლავრა. ქრისტიანობის გამარჯვების სიმბოლო ნეკრესის მონასტერი ახლაც მაღლიდან დასკერის ცეცხლის ტაძარს. მაგრამ გამარჯვების მიუხედავად, საქართველოში ზოროასტრიული მეხსიერება ბოლომდე მაინც არ გაქრა. დღეს ბევრი ვერ გეტყვით მთიელ ღვთისმსახურს, რატომ ქვია დასტურიან ქადაგი. სინამდვილეში ეს ზოროასტრიული მღვდლების დასახელებაა. დღესაც საქართველოს მთაში მრავალ ზოროასტრიულ თუ სხვა უძველეს წარმართულ რიტუალს ნახულობენ ეთნოგრაფები. და ბოლოს, ნეკრესის კიდევ ერთი საოცრება. აქ მოქმედ ქრისტიანულ ტაძარში უპრეცედენტო რიტუალი სრულდება. წელიწადში ერთხელ სალოცავს ადგილობრივები ღორებს ირავენ. რას უნდა ნიშნავდეს ეს უცნაური მსხვერპლშეწირვის ცერემონია, რომელიც ქრისტიანულ წესჩვეულებაში არაფრით ჯდება. ნეკრესში სწორედ ქრისტიანობამდე სწირავდნენ ტახებს სპარსულ რომაულ ღვთაება მითრას, რომლის სალოცავი ძველ ქალაქში იდგა. ეს უძველესი ტრადიცია იმდენად გამძლე აღმოჩნდა, რომ ეკლესიამაც ვერ შეძლო მისი აღმოფხვრა. ეს იმ გამარჯვების საფასურია, რომელსაც ეს მონასტერი დღემდე ნეკრესის წარმართულ სალოცავებს უხდის.